მოვედით ყოველი მორწმუნენი. აი ეს მოწოდება, მისიონერული მოწოდება, მოვედით ყოველი მორწმუნენი. თაყვანის ვსცეთ ქრისტეს ღვთისა ჩვენის აღდგომას. ის კი არა აღდგომა, აბა გილოცავ, ქრისტე აღდგა და წავედი. არსად არ წახვედი, მოვედით, ანუ ის ვინც აღდგომას აცნობიერებს, ის ვინც განიცდის აღდგომას, ის კი არ მიდის და პირველსავე სუფრაზე მემთვრალეობით კი არ ამთავრებს მარხვას, არამედ ის პირიქით მოდის, ის უფრო მეტად მოდის, მარხვა მორჩა, აღდგომით დღესასწაული ვიზეიმეთ, უფრო მეტად მოვდივარ ქრისტესთან, მოვედით, თაყვანის ვსცეთ ქრისტეს ღვთისა ჩვენის აღდგომას, არსად არ მივდივართ, მოვდივართ. თორე ხო მერე კითხვას სვამენ ხოლმე, ხო ხვდებით როგორ არის ეს კითხვა, რომ აი რა ვიცი, როგორ შევინარჩუნოთ აღდგომის სიხარული. არ უნდა წახვიდე ქრისტესგან. ქრისტესგან მივდივართ და ემიტომ ვერ ვინარჩუნებთ აღდგომის სიხარულს. ქრისტესთან უნდა დავრჩეთ და მაშინ შევინარჩუნებთ და ამას მოგვიწოდებს ეს ლოცვა.